Kartul ღვინოსა და ღვინის დამზადების უძველეს ტექნოლოგიებს ამჯერად ბრიტანელები გაეცნენ გაერთიანებული სამეფო ერთ-ერთი საექსპორტო ბაზრებს შორის, სადაც ქართული პროდუქციისადმი ინტერესი და მოთხოვნა სულ უფრო იზრდება. დელეგაციამ თბილისსა და კახეთში სხვადასხვა სახეობის ღვინო დააგემოვნა და წარმოების ტრადიციებზეც მიიღო ინფორმაცია. განსაკუთრებული შტაბიჭრება კი სტუმრებზე ტრადიციული წესით ქვევრში დაყენებულმა ღვინომ მოახდინა. Ivane Nareklishvili უკვე 8 წელია მეღვინეობით არის დაკავებული. ღვინის წარმოება მისთვის ოჯახის ტრადიციის გაგრძელებას უკავშირდება. კომპანია ქვევრის ღვინის მარანი სოფელ ველისციხეში 2015 წელს დააფუძნა, ხოლო პროდუქციის აქტიურად წარმოება 2016 წლიდან დაიწყო. ქვევრის ღვინის მარანის პროდუქცია როგორც საქართველოში, ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, აზიის კონტინენტზე, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთში იყიდება. გაერთიანებულ სამეფოში ექსპორტი კომპანიამ 2021 წელს დაიწყო და როგორც ნარეკლიშვილი ამბობს, ამ ბაზარზე ქართულ ღვინოზე მოთხოვნა წლიდან წლამდე მზარდია. ყოველ წელს თითქმის მზარდია ჩვენი კომპანიიდან ღვინოების პროდუქციის გადატვირთვა დიდ ბრიტანეთში და ძალიან საინტერესო ბაზარს წარმოადგენს. თანდათანობით ეცნობიან ქვევრის ღვინის წარმოებას თუ მათგან დამზადებულ პროდუქტს. 8000 წლიანი უწყვეტი ისტორიიდან გამომდინარე ქართული ღვინის მიმართ ინტერესი სულ უფრო მზარდია. ამის დასტურია როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო გამოფენებში ქართული კომპანიების მონაწილეობა და წარმატებები. ამჯერად ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ჩვენს ქვეყანას ღვინის პროფესიონალების 12-კაციანი ჯგუფი სტუმრობდა. ბრიტანელი იმპორტიორები, საცალო მოვაჭრეები, ბაიარები და სომელიეები ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს კახეთში ეწვივნენ, სადაც სხვადასხვა სტილის ქართული ღვინო დააგემოვნეს. თბილისში გამართულ სპეციალურ დეგუსტაციაზე კი ბრიტანელი სტუმრები 20 კომპანიის დასახელების ღვინოს გაეცნენ. როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, დიდი ბრიტანეთი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმპორტიორი და ღვინის მომხმარებელი ქვეყანაა. სააგენტოს ცნობით 2014 წლიდან გამოიკვეთა, რომ გაერთიანებული სამეფო ქართული ღვინის ექსპორტის სტრატეგიული ბაზარია. უკანასკნელი დღეების მანძილზე მე ვესტუმრე ღვინის ბევრ გამოჩენილ მწარმოებელს. მე შევხვდი ზოგ მწარმოებელს, რომელთანაც უკვე მაქვს სავაჭრო ურთიერთობები, ასე რომ ძალიან გასაოცარი იყო მათთან კონტაქტი. მე რაც აღმოვაჩინე არის ის, რომ ჯერ კიდევ ბევრი ქართული ღვინოა შესასწავლი. საქმე არ ეხება მხოლოდ ქვევრის ღვინოს, რომელიც არის თქვენი კულტურის და ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩემი აზრით საქართველომ წინ უნდა იაროს იმ სტილების განვითარების მიმართულებით, რომლებიც მზარდია და ძალიან პოპულარულია დიდ ბრიტანეთში. ვარდისფერი ნახევრად მშრალი ღვინო როზი არის ერთ-ერთი მათგანი. საქართველოში მართლაც საუცხოო ღვინის წარმოება ხდება. აქ არიან საუკეთესო ღვინის მწარმოებლები, რომლებიც ღვინოს ჯერ კიდევ უნარჩუნებენ ქართულ ორიგინალურ ავთენტურ სახასიათო თავისებურებას. ახლა მე შემეძლება სახლში დავბრუნდე და გავაცნო ხალხს ქართული ღვინო. მე აქ უბრალოდ ძალიან ბევრი ზღაპრული ღვინო აღმოვაჩინე. ჩვენი მთავარი მიზანია ბაზრების დივერსიფიკაცია, შესაბამისად მნიშვნელოვანი ისეთი ღონისძიებების დაგეგმვა და განხორციელება, რაც ხელს შეუწყობს ქართული ღვინის ცნობადობის ამაღლებას და ექსპორტის ზრდას, როგორც საერთაშორისო ბაზრებზე, ასევე ბრიტანეთის ბაზარზე. ასევე მნიშვნელოვანია ღვინის ტურები თავისი შინაარსით, რადგან ეს არის ერთ-ერთი საშუალება, რომ ჩვენოთ უცხოელ ექსპერტებს, ღვინის მაგისტრებს და იმპორტიორებს, რომ გარდა 8000 წლიანი უწყვეტი ისტორიისა და კულტურისა, საქართველოს ღვინო და ზოგადად მეღვინეობის დარგი საქართველოში არის დინამიური, განვითარებაზე ორიენტირებული და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი. მიმდინარე წლის იანვარ-მაისში ბრიტანეთში ექსპორტირებული იყო 142000 ლიტრი ღვინო. ზრდამ 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 12% შეადგინა.